باتومیست اریتوریازه میکروآوتوبوس بیت مغزاره بیز گذاق و نیز نبرد تویس میسره بات کنکورسی گاموت خدم سرول بما گانس خدم بیت میریس تخت مدت خود من نویمبرس اتیدن چود مت ساعت هم دهندن میمار تون میکروآوتوبوس بیشتر چهارت مغزافتا اوسابت خدا کمپورتول گذاق و نسوز رول بالقبس საგრებოს მიერ დადგენილი წესის თანახმად განსაზრული არის კრიტერიუმები, რომელშიც არის მითითებული თუ როგორ უნდა იყოს მოწყობილი თითოეული სატრანსპორტო საშუალების სალონი, თქვათ იქ გასაღები, ფანჯრები, კონდიცირება როგორ უნდა იყოს და ვიზუალური დათვალიერებაც მოხდება ესევე სატრანსპორტო საშუალებების და ისინი ვინც დააკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს გადალახავს გარკვეულ ქულებს ისინი დარჩებიან გააგრძელებენ მსაუბრთა გადაყვანას ან ახალი სატრანსპორტო საშუალებებით. ვინც ვერ მოახერხებს და ვერ გადალახავს კრიტერიუმს, ის თავისთავად შეწყვეტს მუშაობას. გაცილებით ავარიულია მუნიციპალური ტრანსპორტი ბატონებს არ ამ კუთხითაც ხომ არ იგეგმება, რაიმე მართლა საშიშია. მუნიციპალური ტრანსპორტი რაც შეეხება, უკვე გამოცხადდა გამარჯვებული ტენდერი 65 ავტობუსზე. როგორც ისეთ გამოცხადებული იყო ტენდერი გამარჯვებულის გამოვლინდა უკვე მომავალი წლის ახლობი თებერვალ მარტის თვიდან დაიწყება ეტაპობრივად მოწოდება ამ ავტობუსების და სრულად მოხდება ჩანაცვლება.